13 ნოემბერს 100.000 მოწამის ხსენების დღეს 13 ასურელი მამის მშენებარე ტაძრის ეზოში გამწვანების აქცია გამართა. ეროვნული სატყეო სააგენტოსა და საპატრიარქოსთან არსებული საქველმოქმედო ფონდ გამწვანე საქართველოს ერთობლივი ინიციატივით 400-ზე მეტი ნერგი დაირგო. ორგანიზატორთა განმარტებით გამწვანების აქცია უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის დაბადებიდან 90 და აღსაყდრებიდან 45 წლის სიუბილეს მიეძღვნა. Პირველ რიგში ულოცავ მთელ საქართველოს დღევანდელ დღეს 100.000 მოწამის ხსენების დღეს და შეგვეციოს მათი მადლი ჩვენი ქალაქი მათი მფარველობის ქვეშა არის და ეს დღევანდელ დღეს დაემთხვა მორიგი გამწვანების აქცია ბაგების მშენებარე 13 ასურელი მამის სახელობის ტაძრის ეზოში ფონდი გამწვანე საქართველო და ეროვნული სატყეო სააგენტო ერთობლივი ძალებით ამწვანებენ ჩვენ ტაძრის ტერიტორიას. მადლობა მინდა გადაუხადო გოჩა არონიშიძეს, რომელიც ხელმძღვანელობს გამწვანე საქართველოს ფონდს. ეს ფონდი პატრიარქის დაფუძნებული არის. დღეს გავიხარეთ, მთელი მრევლი აქ არის, ბავშვები არიან ჩართული და რიგით მესამე აქცია არის ეს გამწვანების. წინა ორი გამწვანების აქცია იყო ძალიან ნაყოფიერი, ძალიან კარგად გაიხარა ხეებმა და ხარობთ ყველანი ერთად. დღეს ჩვენ გვაქვს ერთობლივი ღონისძიება ბაგებში. ერთობლივი ადგილას აქ მონაწილეობს როგორც ჩვენი ფონდი გამწვანე საქართველო, ასევე სატყეო სააგენტო. ეს არის ჩვენი მორიგი ღონისძიება, რადგან ჩვენ ერთობლივად მოქმედებთ. სატყეო ეხმარება ჩვენ დაგეგმარებაში, რომ იყოს სწორად შერჩეული აქ ნარგაობა და სად დაირგას და ასევე გვეხმარებიან, მოწილებენ ასევე კერძო სექტორის ენერგიებს, რომლებიც გვაძლევენ მაღალი ხარისხის ენერგიებს. დღეს კერძოდ ჩვენ აქ ვგავთ კიპარისებს ჰორიზონტალურს, რომელიც აქ შექმნის ქარსაფარ სოლს, იქნება ასევე ვიზუალში გაკეთებული ლამაზად, რომ იყოს მშვიდი გარემო იყოს მომლოცველებისათვის. პროგალამოსის ტერიტორია ჩვენ ახლა ადრეს გავაშენეთ და ზანკაღურის ეკლესია და მაღლები გაიზარდა ეს კიპარისის გვიხარია, რომ ესეთი კარგი მოვლა აქვს მას აქ და ჩვენ ისე არ ვგათ, რომ პატრონი არ ყავდეს და გვიხარიო დღეს მამა ანდრიას თავისი უწყვეტებით ამას ახორციელებს. საქეზე არის კარგად ახარებული ენერგიები და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ გაკეთება აქ ტუიების ბორდიური გავხალ ჩვენ 400 წალი ერთეულ საბორდიო ტუიას ვგავთ. შეგვიძლია საქმე ლოკაციები როგორც სატყეო მასე და მოსკურთხებით და დაერგება კიდე 30 წალი კიპარეს როგორც მოგახსენეთ. როგორც მოხსენებათ, ეს არის ღონისძიება ერთობლივი და ჩვენ მას უკავშირეთ ჩვენი პატრიარქის წელსარი თარიღების საიუბილეო და ამ თარიღს უკავშირებთ მის უწმინდესობის 25-ით დაარსდა ჩვენი ფონდი 10 წელს უკან და ჩვენ უკვე ამას პერიოდში დავრგეთ ათასობით ხევადარგული როგორც დედაქალაქში ასევე რეგიონებში და დანიშნულება ის იყო ჩვენი პატრიარქის კურთხევა, რომ ფონდს ქვია გამწვანე საქართველო. ჩვენ მხარდ უკვე ეკლესიებს ხარ გამწვანებთ, ჩვენ მეხმარებით სხვადასხვა ორგანიზაციებს, დაწესებულებებს, ეს სკოლა იქნება, უმართესწალებელი იქნება, ეს იქნება ჯარი, პოლიცია, საავადმყოფო, პენიტენციალური, მოგესალმებით. ჩვენ ამჟამად გამწვანეთ ბულგარის ტერიტორიას მეხმარებით პატრიარქის კურთხევით, ჩვენ მკვლევარებს, რომ რომელთა მუშაობათ ფერებს შვიდ გარემოში წაადგება საზოგადოების ნორმალურ ჯანსაღ მდგომარეობას. ფონდი გამწვანე საქართველო და ეროვნული სატყეო სააგენტო ერთობლივად ვაწარებთ აქციას ვაკეში ეკლესიის გამწვანებს. მადლობა ღმერთს, რომ დღევანდელთან დაკავშირებით პროექტი გამწვანე საქართველოს მიერ თქვენ ალბათ ატყობთ, რომ აი თელმა ბაგების მოსახლეობა მიიღო ძალიან დიდ საქმეში. დღეს დაურგეთ ასობით ძირი მარალწონი ხეებისა, თელი ჩვენი სამრულო სკოლებია ჩართული, ხედავთ პატარებს იღებენ მონაწილეობას. მადლობა უფალ სამისათვის და მადლობა უწმინდეს კიდევ ამ დაწყებული საქმისათვის. თქვენ ყოველთვის მოგეხსენებათ, რომ მრავალ ტაძარში ჩამოყალიბდა საკვირაო სკოლები და ყველა ის მონაწილე პატარები იღებენ აი ამ დიდ სიხარულში მონაწილეობას.